ალტერნატიული სამყარო ხელოვნური ინტელექტის თემის განცხობამ სახელწოდებით მხატვარ ნინო ბოსიკაშვილის ნამუშევრები თბილისის გალერეაში გამოეფინა. ექსპოზიციაზე წარმოდგენილი ნამუშევრები არის მულტიმედიური და მათში გამოყენებულია სხვადასხვა სახის ტექნიკა და ექსპერიმენტალური მიდგომა, რომელიც მას ბევრი ინტერპრეტაციის საშუალებას ანიჭებს. დამთვალიერებელს თბილისის გალერეა 18 სექტემბრამდე უმასპინძლებს. დღესდღეობით გამოფენილი არის 30-მდე ნამუშევარი. ტექნოლოგიურად არის შესრულებული აკრილში და მულტიფუნქციონალურ ანუ სხვადასხვა ტექნოლოგიებით. გამოფენა გაგრძელდება 13 სექტემბრიდან დღევანდელი 18 სექტემბრის ჩათვლით. ამ გამოფენას რაც შეეხება, ორი წელია ამ ნამუშევრებზე და კონცეფციაზე მუშაობ. კონცეფცია არის ხელოვნური ინტელექტთან დაკავშირებით, რომელიც მოიცავს ჩვენ სამყაროში ალტერნატიული სამყაროს შექმნას და ინტეგრირებას ხელოვნური ინტელექტის.